ბოლნისის მუნიციპალიტეტში სოფლის პროგრამით გათვალისწინებული სამუშაოები ჯერ კიდევ მიმდინარეობს. რაიონში აღნიშნული სამუშაოები ივნისის ბოლოს დაიწყო. პროექტის ფარგლებში სახელმწიფოსაგან 1,358,000 ლარი გამოიღო. როგორც ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, სოფლის განვითარების პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები არამარტო გვიან დაიწყო, არამედ ხარვეზებითაც. სოფლის პროგრამა არა მარტო გვიან დაიწყო, სერიოზული ხარვეზებითაც დაიწყო. ეს იყო გამომდინარე ხელისუფლების გადაბარების პროცესიდან. იმ პერიოდში იყო ეს ობიექტები წარსადგენი, როდესაც ქვეყანაში ეს ცნობილი პროცესები მიმდინარეობდა. აღმოჩნდა ისე, რომ ზოგიერთი წარმოდგენილი ობიექტი, რომელიც პირდაპირ გადაეცა ინფრასტრუქტურის სამინისტროს და დაამტკიცა მთავრობამ, ადგილზე რო შევისწავლეთ, აღმოჩნდა ზოგი ეკონომიკის სამინისტროს საკუთრებაში იყო, ზოგი საერთოდ არ იყო სახელმწიფო საკუთრებაში და აღნიშნული პრობლემა, ზოგი საერთოდ ხალხმა სხვა რამე მოითხოვა და ასე ვთქვათ, დააბრალეს წინარწმუნებულს, რომ თავისი ნებით ჩაწერა და მსგავსი პრობლემები იყო და თითქმის სოფლის პროგრამის ნახევარი ობიექტები გადაგზავნული ქონდა კორექტირებაზე. ანალოგიური პრობლემები იყო ყველა რაიონში და დიდი მასა იყო სოფლის პროგრამის კორექტირებაზე გაგზავნილი, რასაც დაჭირდა ერთი ორთვიანი პერიოდი, სანამ მთავრობამ განიხილა ეს საკითხი და კორექტირებული ვარიანტები დაგვიმტკიცა. სოფლის განვითარებით გათვალისწინებული სამუშაოები 57 სოფელში მიმდინარეობდა. აქედანაც სოფელში სასმელი წყლის მილების რეაბილიტაცია განხორციელდა. პროექტით გათვალისწინებული ობიექტების ნაწილი დასრულებულია, ხოლო 12 ობიექტზე სამუშაოები ჯერ კიდევ მიმდინარეობს და სავარაუდოდ ნოემბრის შუა რიცხვებში დასრულდება.